გამარჯობათ მეგობრებო, როგორც იცით, ძალიან ბევრი ხანი არ გადაგვიღია Brawl Stars-ი და დღეს ძლივს ვიდეოს დავდებ. რა თქმა უნდა, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ახლა ნახავთ, ანუ სანამ არ ვიღებდი ვიდეოებს, რეები დავაგდე. და რატომ არ ვიღებდი? ხო, აქ ძალიან მაგარი რაღაცები იყო, მაგითანაც დავაგდე, სამი რაღაცა გვაჩუქა ბოქსი. ჯერ პირველ დავიწყოთ აქედან, რომ ყველა ჰაიპერ ჩარჯი ლეგენდაზე. ყველა ჰაიპერ ჩარჯი, ახალი ბრაულერი დავაგდე, რომელიც სამ დღეში გამოდის და მე უკვე დავაგდე, მეგობრებო, როგორც ხედავთ. და ძალიან გავგიჟდი. კაი, ამაზე რამე არა. ხო, ჩესტერზე ვარ უკვე. და ჩესტერზე სკინი დავაგდე და ვერა ბრაულერი. და ეპიკი დამრჩა ორი, მარტო ორი ეპიკი დამრჩა. და ანუ მერე რა დავაგდე კიდე, რომელი ბრაულერი? ეგიც დავაგდე, ეგიც დავაგდე. სადა ეშიც დავაგდე, რომელიც სკინი მქონდა და სადა მორტისი არაფერი არ და ეს ჰაიპერ ჩარჯს დავითრიე, ეგი დავაგდე, როგორც ვიცი არ მყავდა. ეგიც დავაგდე. ხო, კიდე რა დავაგდე? ორი წუთით მეგობრებო. ხო, მეგობრებო, ხო, ვიპოვე ძლივს, ეგიც დავაგდე, რომელიც ნახე სკინი მქონდა. ეს როგორც ვიცით, ეს მყავდა ჰაიპერ ჩარჯი აქედანაც. ავიღე, იმენა. ექამდე ძალიან მომეწონა 63 ბრაულერი, რასაც 58 მქონდა. კიდე როგორც ვიცი, რაღაც დავაგდე. როგორც ვიცი, სკინი დავაგდე მგონი. აი ეგი, არა ეს მყავდა. კაი, ორი წუთით. მეგობრებო, გადავამოწმე და ანუ ამის მეტი რამე არ დამიგდია. ხო? ამაზე გახსოვთ. და მოდი ახალი ბრაულერით დავიწყოთ და ვითამაშოთ აი ეს. იმედია მოვიგებთ. ანუ ხვალ ვიდეოს დავდებ. შეიძლება დავდოთ 12 საათზე ან ორზე. რომელიმე მაქედან დავდებ. კაი, მოდი წავედით. ეს ავქილოთ, აი, ქილავს რა, რომ დაკლება ქილავს. კაი, მოდი ამას ვესმენთ. აჰა, დავი, წავედით, წავედით, წავედით. ამას ვესმენ, იმიტომ რომ აუ, ვეღარ გავართლისო. გოლი, ძალიან ადვილად გოლი გავიტანეთ. როგორც ხედავთ, ძალიან ადვილად. კაი. აბა ბურთი მე მაქვს, რომელიც ახლა მოვკვდები? არა გადავრჩი, ვახრა, ოკეი, დავარყავ, მაგრამ ამან ამახია. კაი, მაგრამ მაინც მოვიგეთ. 45, მოდი გამოვიდეთ. აი. ხო, როგორც ხედავთ, ავედით ძლივს 10,000 თასზე. აი, აგერ. ავიღე და უკვე აქეთ ვარ, ხო? და იმედია დღეს თუ ამას ავიღებთ, მოახერხებ. კარგი იქნება. კარგი, მეგობრებო, მორტისი ძალიან მაგრა ვთამაშობ. მაგრამ ანუ ბრაულ ბოქსში რაღაც ძალიან ჩამოვეკელი და მოდი მორტისი დავიყენოთ გარე. ხო, 614-ზე ავედი. 500 რაღაცაზე ვიყავი, როგორც იცით და 614-ზე ავედი, ავქაჩე. ძალიან ბევრი ხანი რომ არ გადამიღია, ანუ ძალიან ბევრი რაღაც შეიცვალა. უკვე ანუ ორი მითიკები ძალიან ცოტა დამრჩა, ლეჯენდარები ვაფშე ცოტა და ანუ ეპიკი ორი დამრჩა და ხო, მერე მითიკი და ლეჯენდარი დამრჩა და მოდი ჯერ არ გავურაშაო და არც დავარყავ, მოდი წინ წავალ ასე და გოლს გავიტან ძალიან ადვილად. მოდი ამას არ ვესწი და ასე გავიტან. რამე არ უნდოდა. ჯერჯერობით ძალიან ადვილები, რატო შეხვდნენ? 600 თასზე. 600 თასზე 1000 თასს. კაი, მოდი მეორე გოლი ადვილად ისევ ისევ. ანუ ორივე გოლი მე გავიტანე და ძალიან ადვილად. 622. კაი. მეგობრებო, ახლა რითი ვითამაშებთ, იცი? რომელიც თქვენ არ იცით რა. რომელიც ბრავლერები დავაგდე და თქვენ არ გინახიათ. ეს მე მგონი ეს ეში, მოდი ეშით დავიწყოთ ბარემ. ძალიან ცოტა რანკზე მყავს. და ვნახოთ აბა. ვაუ. აუ, ემზი ძალიან მაგარია. ხო და ემზზე დავაგდე სკინი. ანუ აკაუნთი მოგწონთ ჩემი 63 ბრავლერი და ძალიან მაგრები სკინი. ცოტა გამიჭედა მეგობრებო, მაგრამ არა უშავს და ხო მეგობრებო, ხვალ დაიდება კიდე Brawl Stars-ი სხვა ლანძე და ანუ Roblox-ი დაიდება მალე, მალე. ცუნამი უნდა გადაურჩეს ბრეინროტები, რომელიც ძალიან მაგარი რაღაცები მყავდა და აღარ მყავს ჯობჯობი მაქვს ერთი ძალიან მაგარი ქნ მაგაც ვთამაშობ. როცა ვიდეოებს არ ვიღებ Roblox-ში და მაგენით დაიდება ხშირად და დაელოდეთ. ხო მეგობრებო და დაელოდეთ. ანუ დღეს ანუ 12 წუთიანი იქნება ვიდეო, მეტი არა. ანუ მალე დამთავრდება. ყველას არ იმას ვიზამ და ხვალ იქნება. შეიძლება 14 წუთიანი იყოს ხვალ. აქ მოუკლათო, არა, არა, მალე გაიტანებენ ახლა გოლს და კარგი იქნება. მიდი გაიტანე მაქს. მაქს ვერ აჰა, გოლი გაიტანა მაქსმა. ხო, მაქსი იყო. კარგი, ამით ძალიან ადვილად მოვიგეთ. დღეს ძალიან საინტერესო ვაფშე არ იქნება Brawl Stars-ი, მაგრამ ხვალ იქნება საინტერესო, იმიტომ რომ ბევრი ყუთები იქნება აქ. და ანუ გავხსნით ამ და იმედია რამე ბრავლერს დავაგდებ ლეგენდარს. და ამით ვთამაშობ ახლა. სკინიც კარგია. და მოდი რომ მოვიგებ ახლა. ანუ მოვიხოდე რა მეგობრებო აქ უკვე Brawl Stars. ხო, Roblox-ში ანუ აკაუნთი გამეკარქა და Steal Brainrot-ს აღარ ვთამაშობ. და ცუნამს ვთამაშობ. ცუნამში მყავდა ძალიან მაგარი რაღაცები რა. და აღარ მყავს, იმიტომ რომ აკაუნთი გამეკარქა და ახლა ჯობჯობი დამრჩა. ესე 125 ლეველიანია. გამოიწერეთ რა არ ახლა თუ გამოიწერეთ გავიტანთ და არ გამოგიწერიათ, იმიტომ რომ ვერ გავიტანეთ. აი. იმედია მოვიგებ ახლა ადვილად. ოპა. უბრალო ნუბი ძალიან მაგარ ვიდეოებს დებს. რომელიც Brawl Stars ხშირად აღარ დებს და ცუდი ძალიან ცუდია მაგი. ვინც უყურებს, დალაიქოს ვიდეო, გამოიწერეთ არხი. კარგი. ვაიმე. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ჰა, პას, პას. არ უნდა გავატანიო ამას. არა, მაინც ამან გაიტანა. ოკ აკ, ოკ აკ რატო წერია? ოკ აკ, ოკ აკ წერია და ვაიმე რა კარგი სუპერი იყო. მეგობრებო, ანუ მოვიგებ და დაგიბრუნდებით რა. ადახს მოდი. პენი თუ გაიტანს ახლა. ანუ ვერ მოის. კაი, დაგიბრუნდებით მეგობრებო. ორი წუთი მბარე. კაი, ხო, დაგიბრუნდებით. მეგობრებო, რიკო როგორც ხედავთ გოლს იტანს და გოლი. 21 წამი დარჩა და მოვიგეთ. კარგი მეგობრებო, სულ ეს იყო თუ კიდე ვითამაშოთ. კაი, მოდი ერთი ხელი იყოს. ერთი ხელი. და რითი ვითამაშოთ? ეშით ვითამაშე. ეს არ გვინდა. ხო, ემზით. ემზით ახალი სკინით. რომელიც დღეს დავაგდე. ანუ ერთი ხელი დარჩა და ანუ გავდივართ რა. შეიძლება 12 წუთიანი ან 13 წუთიანი გამოგვივიდეს, მაგრამ არა უშავს, უფრო კარგი. ხვალ ან ზეგ დაიდება Brawl Stars. ჩემი აზრით ხვალ დაიდება და ზეგ დაიდება Roblox. და Brawl Stars-ი შეიძლება მივაყოლო. ანუ წავაგებ თუ არ წავაგებ არა აქვს მნიშვნელობა, ამის მერე ვამთავრებთ ვიდეოს. თქვენ კი არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა. გამისროლა როგორც ხედავთ, მაგრამ მე სუპერი ჩავაგდე აქ, ჩავაგდე თქო, გამოვიყენე. ვაიმე რა კარგად მოვკალი სუპერით. რიკო ანუ ვერ აკეთებ. ვიდეო იმედია ძალიან არ იქნება იმედ დაძაბულობა არ იქნება იმედია. აქ რატო გაშიშრდა არ ვიცი. მაგრამ ჩვენ რაში გვაინტერესებს? ვაიმე მოვუკალი და მომკლა. მაგრამ პირველი მე მოვკალი. როგორც ვიცი. ანუ ერთ გოლს გავიტანთ და ანუ დაგიბრუნდებით. მეგობრებო, გოლი გავიტანე! და ახლა ბოლო ხელი რა, ბოლო გოლი დაგვრჩა მე გავიტანე ახლა გოლი. ბიბი გაშეშებული რატომ იყო? არა ვიცი, შეიძლება უჭერავს ძალიან და ვაიმე მორტისი გაჩნდა მაინც გაძლიერდა გოლი. მეგობრებო, სულ ეს იყო ვიდეო. ხო, დიდი ხანი არ გადამიღია ვიდეო და ძალიან ცოტა გადავიღე, როგორც ხედავთ. აქ მისიები შეგვესრულდა. აქ ეგიც ავიღეთ. არა. კაი, მოდი ამას გავხსნი და არ მაქვს 39. კარგი. კაი, მეგობრებო, სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და ხვალ ან ზეგ Roblox-ის ვიდეო დაიდება. და იცოდეთ. კარგად.